სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება, დევნა, ზეწოლა, მოსყიდვის ფაქტები, წინასაარჩევნო სიტუაციაზე დღეს კიდევ ერთი ანგარიში გამოქვეყნდა. ავტორი სამართლიანი, არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებაა. მონიტორინგი 4 ივნისს დაიწყო, კვლევის ავტორებმა დაადგინეს, რომ ამ პერიოდში პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 7, მუქარისა და ზეწოლის 17, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშის წორების 4, მოსყიდვის 5, სოციალური დახმარების შეწყვეტის 1 და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენების 7 შემთხვევა გამოვლინდა. მნიშვნელოვნად არის გაცვლილი ძალადობრივი ქმედებები, ისეთი როგორიც არის ფიზიკური ანგარიშის წორება პოლიტიკური პარტიების მომხრეებს შორის, მუქარისა და ზეწოლის შემთხვევები და სიახლეს წარმოადგენს ასევე პოლიტიკური პარტიის აქტივისტების მიმართ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენება, მათ შორის ადმინისტრაციული პატიმრობები. ყველა ეს ტენდენცია ერთის გარდა, რაც შეეხება მოსყიდვის ფაქტებს, მიმართული არის 99% ალბათ პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნების აქტივისტების და წევრების მიმართ.